გაიყიდა და მე მიხსნი კანონის სახელი. მოდი ჩემი ძმაო, მე მზადო ჩამოვიტანე და ვაპორიაში მივდივარ. მელოდა ქონდა ეს. აი. მე საუბარს ხო, მაშინ უნდა გაყვიდეო. არა, ერთი და ორი. ისევ სულო, ზეცად დაისრულია, ისევ სულო ჩემეულო ფრთამალო, ვიდრე წავა სიყვარული სრულიად, გევედრები შენს უბეში დამალო. ღამე მთრგუნავს, დღეც კი ღამეულია, ყორნებს ვიჩვევ ჩემს ფანჯრებთან მტრედებად, სულის კედარს აჩრდილები უვლიან და ამ დღესაც არ ვთვლი გადამეტებად. გამშორდება დღე შეხვედრით რჩეული, სულს დილექთან მიაცილებ საღამო, შემოდგომის მზეში გამოხვეული შემიფარე ოცნებაო მაღალო, ისევ სულო ზეცად დაისრულია, ისევ სულო ჩემეულო ფრთამალო, ვიდრე წავა სიყვარული სრულიად, გევედრები შენს უბეში დამალო. ნეტავ თქვენ, უცნაურო ადამიანიო, მზის ამოსვლისას დაღამებას რომ ნატრობთ და ჩასვლისას კი განთიად სელოდებით. ნეტავ თქვენ, ცალი ხელით სხვის დასახმარებლად ხელგაწვლილო ადამიანებო, მეორე ხელით დედამიწის ღერძს მძლავრად რომ ჩასჭიდებიხართ და ქარის ხმაზე მაინც ლერწამივით აქ-ერთ იქით იხრებით. ნეტავ თქვენ, ზღვის ტკივილზე სახედ აღრეჯილო და გულში მოქირქილი ადამიანებო, საკუთარი ცხოვრება დიდი ჯამიდან ჭყინტი ყველივით რომ ამოგიყვანიათ და რძის მაგიერ სისხლი კი გასდის. ნეტავ შენ, დედაო ჩემო, 100ჯერ მოკლულ შვილს, საფლავზე კი არა, საკუთარ სახლში რომ დასდირი და იმას კიდევ თვალებიდან მელანი უჟონავს. და ნეტავ მე, ჯუმარებაში მდგომ მარტო ხესავით ფესვებზე რომ კირის ნაზავს მასხამენ და ადგილის დედას ვერ ვღალატობ მაინც. ჩამესმის შენი ნამღერი ძილი. შენი მერქვა და შენი არ ვიყავ. შენთან მერქვა და შენთან არ ვიდე. ცხრა ნაჩუქარი სიცოცხლე ვხარჯე, მთესე სიკეთე. თვალი მოვირწყე ცრემლების სურით. ჰო, შაო სანო, წავედი კიდეც, თუმცა უკან ვეღარ დავბრუნდი. წვიმა ვიყავ და არ დამისველდნენ წვიმის ბარტყები. ქარი ვიყავ და არ მერქვა ქარი. ცრემლი ვიყავ და არ მიტირეს ქუთუთოებ ქვეშ. ბავშვი ვიყავ და ძუნწი ღიმილით ამძდნენ შარაზე. ასე დამკარგეს. მზე ვიყავი და მოიჩრდილეს ჯიბრიანად ცხელი შუბლები. სამაგიეროდ მიწა ვიყავ და მიწად ვიქეცი. დე, ნუ იტირებ, ჩემთან ზეცაში არ დამტოვებენ უპატიებელს. ბრავო! ბრავო! როგორი იყო რომ მგზავრობ და თან ისმენთ ლექსს, აი რას? ძალიან საოცრება იყო. ძალიან აი არ ვიცი, ვერ გადმოგცემთ რა. ძალიან კარგი იყო. მე არასოდეს მგონია. უფრო გულში ჩამწვდომია, უფრო რეალურია. არავის დაკვეთით არ არის ეს ლექსები. თვითონ წერენ და მე ჩემზე მაგალითად ძალიან კარგად ეხება. საერთოდ ყველა ლექსს ხელგან ვერ წაიკითხავ. ასეთ გარემოში უფრო ისეთი ლექსი უნდა წაიკითხო და მიუტანო კითხველს, რომელიც უფრო აი ცოტა უფრო ადვილად აღსაქმელია და ადვილად მივა რა. აქამდეც და აქამდეც. ხო და თუ ცოტა ისეთი ლექსი, ანუ არ უნდა შეცდე პოეტი როგორც ასეთი ლექსის კითხვის დროს, ანუ არ უნდა წაიკითხო ძალიან ფსიქოლოგიური და ძალიან ღრმა და ძალიან დრამატული და ძალიან მძიმე ლექსი. ტრადიცია საქართველოში და არა მარტო საქართველოში იყო როგორც ასეთი ადრე დაფუძნებული და ძალიან დიდი ხანია ეგეთი რაღაც არ გამეორებულა. და კაია რომ ეს აღიდგა ეს ტრადიცია და საინტერესოა იმ მხრივ რომ ძალიან მოულოდნელად სრულიად შემთხვევით შენ უბრალოდ მგზავრი შემო ძმა ტარებაში და ხვდება რაღაც განსხვავებული გარემო, რომელსაც ის ამ ტარებაში არ ელოდებოდა და ვერ წარმოიდგენდა რომ მსგავსი რაღაც დახვდებოდა პოეზიის სახით საღამო მსვლელობის დროს.